ევროკავშირის მხარდაჭერით საქართველოში ხორციელდება სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ესეთი პროექტია, დიდი პროექტი, რომელსაც ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ამ პროექტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის მოსახლეობაში, საზოგადოებაში, სამოქალაქო საზოგადოების და არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ დამოკიდებულება. თვლით, რომ დღეს საკმარისად მაღალი არ არის ნდობა ამ ორგანიზაციების მიმართ და არც იციან ძირითადად ხალხმა რას ვაკეთებთ, რატო ვართ, რა ფუნქცია გვაქვს. აი ზუსტად აქედან გამომდინარე, ჩვენ ჩავატარეთ კვლევა ქვეყნის მასშტაბით, რომ გაგვეგო ეს რა დამოკიდებულებები და განწყობები როგორია და ასევე ყველა რეგიონში, საქართველოს 10 რეგიონში ჩვენ ჩავატარეთ შეხვედრები იმისთვის, რომ გავიგოთ რა სტერეოტიპები აქვთ ადამიანებს, რას ფიქრობენ ჩვენზე არასწორად და რას ფიქრობენ სწორად. იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ გვინდა შევქნათ კომუნიკაციის სტრატეგია და სამწლიანი სამოქმედო გეგმა, თუ როგორ მივიტანოთ ადამიანებამდე ეს ინფორმაცია, ვის რომელ სამიზნეს ჯგუფს რა ენაზე დაველაპარაკოთ და რა საკომუნიკაციო არხები გამოვიყენოთ. ზუსტად ამის ნაწილია დღევანდელი შეხვედრა თელავშიც. ჩვენ ასევე გვაინტერესებს ის სტერეოტიპები, რომელიც ხალხს აქვს ევროკავშირთან და საქართველოს ევროინტეგრაციასთან მიმართებაში. ჩვენ გავიზარდეთ განსაკუთრებით ჩემი თაობა იმ საზოგადოებაში, სადაც საუბარი არ იყო სწორი ფორმა ურთიერთობის საუბარი. ეს იყო ზემოთ კრემლი, როგორც გადაწყვეტა და აქ ისე თელავში უნდა გვეცხოვრა და ზოგადად საუბრები აყალიბებს, გვაახლოებს სინამდვილესთან და ჭეშმარიტებასთან, ამიტომ ერთმნიშვნელოვნად საუბარი არის ძალიან კარგი. საუბარი მათ შორის მოსახლეობასთან, იმიტომ რომ ეს მოსახლეობაც, განსაკუთრებით ჩემი თაობა და უფრო დიდი თაობა, იმ სტერეოტიპების მსხვერპლია, რომელიც ჩვენში ჯერ კიდევ ბავშვობიდან ინერგებოდა ჩვენს ტვინებში. Ну ჩვენი ქვეყნის საზოგადოება აშკარად წინ მიდის და იზრდება და ამაში დიდი წვლილი სწორედ იმ საერთაშორისო ორგანიზაციების და სხვა დონორების წვლილი არის, იმიტომ რომ ისეთი თემები შემოგწევან, რაც საუბრობდი სამშელოდ, რაც მანამდე არ ხდებოდა და ესეც ჩვენი საზოგადოების განვითარების წინაპირობა. ეს სტერეოტიპი, რაც არის ეს საზოგადოებაში, ის რომ მაგალითად აი გრანტებს იღებენ და აი ამ გრანტებს ჭამენ, ეს მართლა ესე არ არის, თუმცა მე არ ვიცი, ხა მე ვერ ვიცნობ ისეთ არასამთავრობოს, რომელიც მხოლოდ ამაზე არის დამოკიდებული. ჩვენი ორგანიზაცია ყოველთვის აკეთებს იმას, რომ თუნდაც დაუფინანსებლად და აბსოლუტურად საზოგადოებრივ საწყისებზე თუნდაც ჩაატაროს უამრავი ტრენინგი, ჰქონდეს საზოგადოებასთან ურთიერთობა, ცნობიერების ამაღლება მოხდეს, არაფორმალური განათლების შეძენა მოხდეს საზოგადოებაში, აი ამაზე მუშაობს და სულაც არა ვართ დამოკიდებული იმ გრანტებზე, რაზედაც შეიძლება რომ საზოგადოებას ჰქონდეს ეს მცდარი აზრი.